თავი გვაცანა და მე რა დავიწყო ფრა. ჩვენი გაცემის. არა, ჩვეულებრივი დღეა. Facebook-ზე დავდეთ. Და ასეთი დღეები იქნება ახალ წლამდე და მე მეიმედი მაქვს ახალი წლის შემდეგაც და ამაში ამასეთი გაწყობის ხიარ ვარ გადავიწყოთ. ჩვენი ზოოპარკი სტუმრები ყველა ვინც იყო და კიდე იქნება. Ჩვენთან სტუმრად და რა თქმა უნდა გვეხმარებიათ ჩვენი ჟურნალისტებიც, რომლებიც ეძებენ ყველა საინტერესო მოვლენებს, რომლებიც ის წესზე მადგას სულ რაღაც სხვა. მარჩავის არის სპორტის სასახლე და ყინულის დედოფალი ძალიან ცნობილი ზღაპრის გათანამედროვებული და სრულიად გადასხვაფერებული ვერსია, სადაც მაკაცხვედიანი იმყოფება და რეპეტიციას ესწრება. Რა დავესწროთ ჩვენ? მიუხედავად იმისა, რომ იაროს დასაწყისში არაერთი თეატრალური პრემიერა დაგეგმილი და ამ ხრივ მაყურებელ საკმაოდ დიდი არჩევანი ექნება, აბსოლუტურად განსხვავებულ და ძალიან შთამბეჭდავ სანახაობას გვპირდება ზალჩი ქობავა სპორტის სასახლეში 27 დეკემბერს დაგეგმილ პრემიერაზე. ის მსოფლიოს ბავშვების ერთ-ერთი უსაყვარლესი მეზღაპრის ჰანს ქრისტიან ანდერსენის თოვლის დედოფლის თეატრალურ ვერსიას თანამედროვე ტექნოლოგიების და 3D ფორმატის სინთეზით შემოგთავაზებს. უფრო დაწრულებით პრემიერის დეტალებზე თავად რეჟისორი გვესაუბრება. ბატონო ზალ, მოგესალმებით. თქვენ ბრძანებთ, რომ ყინულის დედოფალი იქნება აბსოლუტურად უპრეცედენტო სანახაობა. კონკრეტულად რაში მდგომარეობს ამ სპექტაკლის განსაკუთრებულობა? ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ და ამ გიჟურ იდეას შევეჭიდეთ და ვცდილობთ, რომ მივიყვანოთ ბოლომდე თავისთავად მასშტაბი იმისა, რაც ჩვენს უკან ხდება და 773 კვადრატული მეტრი ეკრანი, ეს უკვე არის ის მასშტაბი, რომელიც მართლაც უპრეცედენტოა ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში. სულ ასეთი ტიპის და ამ ფორმატის წარმოდგენა რამოდენიმე არის მსოფლიოში განხორციელებული და ჩვენც ვინდომეთ, რომ ამას შევჭიდებოდით და მე მგონი გამოგვივა. თვითონ რაც შეეხება წარმოდგენას, წარმოდგენა ვეცადეთ, რომ ყოფილიყო ყველასათვის საინტერესო და ეს ყოფილიყო საოჯახო წარმოდგენა და ეს არ ყოფილიყო მხოლოდ ბავშვებისთვის, არამედ ჩვენ უფროსებს ალბათ იმ სიზმრებს მოგვაგონებს, რომელიც ბავშვობაში გქონდა და ეხლა გვენატრება, რომ ისევ გქონდეს იგივე ტიპის სიზმრები, ბავშვებს კი თავიანთ სიზმრები ცხადში აუხდებათ. Თუ არის მინიმალური ასაკობრივი ზღვარი, ვისაც გათვლილი გაქვთ პრესპექტაკლი? ალბათ 3 წლიდან განუსაზღვრელი ასაკით შეიძლება გავთვალოთ სპექტაკლი. დიდი მადლობა. ჩვენ გვერდით დგას სპექტაკლის ერთ-ერთი მსახიობი პაატა გულიაშვილი, რომელიც ყინულის დედოფალში უფლისწორის როლს თამაშობს. მოგესალმებით. პრინციპში ზალმა იმ შეილაპარაკა, რა თამადარო ლაპარაკოს, არაფერი აღარ დამჭა, თუ არ დავი ეხლა მეტი არაფერი და დავეთან ხე, მაგრამ აქვე მინდა თქვა აუცილებლად, რომ აი ეს ხის ყოველთვის სუგესმის ხურში რაღაცა ნოუ-ჰაუ ახალი, მე მართლა ვამბობ, რომ ეგეთი რამე არ მინახავს არსად და ძალიან ბედნიერი რომ თამაშობ. ჩემ გარდა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ცნობილი ადამიანები სახეებს ნახავენ, მათ საყვარელ სახეებს სერიალებიდან და თეატრებიდან ჩვენი მაყურებელი და როგორც თქვა ზალიკომ, ყველას ველოდებით, იმიტომ რომ ვერწმუნეთ, რომ ამ ახალ წელს ესეთი საოცარ რამის სხვაგან ვერსადენახავ. ასე რომ ველოდებით მაყურებელს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ზად დავხვდეთ თქვათ. დიდი მადლობა პატა, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ყინულის დედოფლის ნახვის საშუალება სპორტის სასახლეში 27 დეკემბრიდან 1 იანვრის ჩათვლით გექნება, ხოლო ბილეთების გაყიდვა როგორც სპორტის სასახლეში, ასევე თბილისი მოლში და დინამო არენაზე უკვე დაწყებულია. გაუმართლა მაკ ანდერსენს, გაუმართლა. ცოტა მაინც ნახა რა ხდება და მე მაინტერესებს. არ ვიცი, მეცლება, გვეცლება. ერთად ჩვენ ირემს არ გაუმართლა. არ ვიცი, უნდა მოვილაპარაკოთ და უნდა ხო ბავშ შეუთანხმდე მის გრაფიკში თუ არის. ყინული ხო იცი, იმისთვის ფილტოები სასკორგანოთი ყველაფრისთვის არის იდეალური. ყინულზე რაც მეტყავს გაატარებს და ყინულზე. აქ ხო გავაკეთე? არ არის აქ ძიმა. ყინული დედოფალი. დედოფალი ხო არის? ყინულის დედოფალი არის სპორტის სასახლეში? თუ ყინული არის, ყინულის დედოფალი რატო არის? მე ვერ გავიგე. იცი სიგურებზე დგომა? დავდგები ერთხელ. არ დგარ ხარ ჯერ? ესე ჩვენ პროდიუსერებს უნდა ვთხოვო, რომ წაგვიყარეთ ბავშვებს შორის ხო? წაგვიყარეთ ერთხელ ყინულზე, მე მგონი ამ საახაზოთ კარგი სიუჟეტი გამოგვიყვა. უკან ყინული არისო უკან? მაგარო ერთგან ჩართვაზე ყინული არისო უკან? არ ვიცი. როგორ არის ყინული და ხალხი დასტრიალებდა და. ყინული ნამდვილი. რა მშობა ყინული ყინულია. არა, მაგრამ შემაც ნამდვილი გიყვარს.
და არ გადავიწვათ 35-ანე ძალიან მესია. მოკლედ, ვიყინულ ზედოფაზე, ხა სერიოზულად მინდა ვთქვა, რომ მე ვფიქრობ ძალიან ძალიან კარგი სანახაობა იქნება უჩვეულო და არც მშობლები მოიწყენენ, რომელ კამერაში ვარ მითხარი, სად არის ჩემი კამერა. Ბავშვებს ფიხო გაიხარება, მაგრამ არც უფროსები მოვიწყენთ. თან Vista ta care trule aux bavșeps, mați zor magat să interesezi pe patima mocla. Imitam rău mai uco naționalis gapris, sva naeri, ძალიან თავბრუდამხვე ვერსია. Მივედი ბოლომდე. მივკაცე. Მე მგონი ის დრო არო გადავიდეთ ჩვენს მეორე ჟურნალისტთან, მასაც არანაკლებ საინტერესო ამბავი აქვს ჩვენთვის მომზადებული. Ახალი მედია ცენტრი გაიხსნა, რომელსაც რუსუდან გიორგაც. Ეს ადგილი, სადაც ახლა მე ვიმყოფები, განსაკუთრებით დააინტერესებს ჟურნალისტებს, რადგან როგორც თქვენ ახსენეთ, ეს არის ერთგვარი მედია ცენტრი, აქ მოეწყობა დისკუსიები, კონფერენციები ყველაზე ცხელ თემებზე. Frontline Club-ი არსებობს მთელ მსოფლიოში და მისი ფილიალი გაიხსნა საქართველოში, რომელზეც უფრო დეტალურად გვესაუბრება Frontline Club-ის წარმომადგენელი ნინო მუშკუდიანი. ნინო, როგორც ვიცი, უკვე მიმდინარეობს საკმაოდ ცხარე დებატები, აქტიური კონფერენციები, რა ტიპის დაწესებულება ეს? Da, როდის შეემატა ის თბილის? Ესე იგი, კლუბი დაიწყო ფუნქციონირება 2010 წელს. Ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი პარტნიორი Frontline Club ლონდონია, რომელიც სარგებლობს ძალიან განსაკუთრებული რეპუტაციით მსოფლიოში და ჩვენ ვართ მისი პარტნიორები. GPAS ბაზაზე შეიქმნა ეს კლუბი, რაც აღსანიშნავია საზოგადოების საქმეთა ინსტიტუტის ბაზაზე და ეს იქნება სივრცე, სადაც დამოკიდებელი ჟურნალისტები საინტერესო პიროვნებების შემოვლენ და ღია დააფიქსირებენ თავის თავისუფალ პოზიციას, რაც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ამ პოლარულ დღეს საქართველოში და მე მინდა იმედი მქონდეს, რომ ეს კლუბი გახდება მართლა სახლი დამოუკიდებელი ჟურნალისტებისთვის, დამოუკიდებელი ექსპერტებისთვის და საერთოდ ეს იქნება მთავარი მესიჯი, რასაც ჩვენ ესე იგი ამ კლუბის ფარგლებში ყოველთვის იმას ვიზამთ, რა ქვია. Რა თქმა უნდა, იქნება ფილმების ჩვენებები, ძალიან საინტერესო შეხვედრები და ყველაფერს მოგახსენებთ, ჩვენ გვაქვს საიტი, ჩვენ გვაქვს Facebook-ი, დაგვიმეგობრდით, ნახეთ და მე მგონი ძალიან საინტერესო შეხვედრები გველოდება შემდეგ წელს. დიდი მადლობა. Frontline Club-ში გაიხსნა ასევე ლიტერატურული კაფეც, სადაც რომლის ინტეგრირებაზეც უფრო კარგად ნინო ჟვანია გვეტყვის, როგორ მოხდა მოკლედ ინტეგრაცია ჟურნალისტების სახლთან და თქვენი კაფის. Сра თვითონ ლონდონის ფრონტლაინი ძალიან მართლა ძალიან საინტერესო ორგანიზაცია იცით. თავიდან ეს შეიქმნა როგორც ჟურნალისტების სოლიდარობის ორგანიზაცია. პირველი რაც მათ გააკეთეს, ფონდი შექმნეს დაღუპული ჟურნალისტების ოჯახების დასახმარებლად. Და თვითონ სოფლიოში არის ცნობილი, რომ ეს არის ადგილი, სადაც ნებისმიერი ქვეყნის ჟურნალისტი შეუძლია ჩავიდეს და იცოდეს, რომ ეს არის მისი სახლი. რომ იქ დახვდება მას პროფესიონალური თავისუფალი გარემო, რომ აწარმოოს თავის პროფესიონალური საქმიანობა და გარდა ამისა ღიად გამოთქვას თავისი აზრი თავისუფლად და ამიტომ ყოველთვის ყველაზე მწვავე პრეს კონფერენციები სწორედ ფრონტლაინში იმართება. რაღაცნაირად ლიტერატურულიც არ იყო არასდროს რაღაც მხოლოდ კაფე, ეს იყო ყოველთვის რაღაცა სივრცე, სადაც ჩვენ ვცდილობთ რომ დაგვეცვა თავისუფალი აზრი და ყველანაირ აზრს ქონოდა არსებობის საშუალება ამ სივრცეში და დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, ქრონომეტრაჟში ვარ შეზღუდულები უკაცრავად, ასე რომ Frontline Club-ი იანვრიდან გელოდებათ ის აქტიურ რეჟიმში იმუშავებს. Იმედი მაქვს, რომ ვიქნებით ოდესმე სტუმრები ამ მედია ცენტრის, როგორც კოლეგები, დამარსებლების. რუსკა, მადლობა. დიდი მადლობა. Ასე მიწიეს რეჟიმში გადაიყვანეს. Განსაც უფრო მაგარი რაღაც გაკეთება შეუძლია. Არაფრის გაკეთება. Მიდი. ნახვამდის, ხვალ ისევ კარგი განწყობით დაგიბრუნდებით. ხვალამდე.